ჩვენი ცენტრი მუშაობს ქცევითი და ემოციური პრობლემების მქონე ბავშვებთან. ფსიქოლოგიური მომსახურება არის ნებაყოფლობითი, ეს მთელ მსოფლიოში ესეა სტანდარტია საერთაშორისო. აქედან გამომდინარე, იმის რომ ბავშვმა მომსახურება მიიღოს, უნდა იყოს თვითონ თანახმა. მე მაქვს ინფორმაცია, რომ ეს არის სათამაშო პისტოლეტი. ეს მაქვს ინფორმაცია ბავშვებისგან. შემოწმება სკოლაში ხდება იმ შემთხვევაში, თუ რაიმე ეჭვი გაჩნდა. მაგალითად, ბავშვი არის აგრესიული, დაინახოთ, რომ ვიღაცას ემუქრება, თქვათ, ეს არის საფუძვლიანი ეჭვი. იმისა რომ თქვა კითხვა ამბავ ჟიბეში რამე ხო არ უდევს, მაგრამ ბავშვის გაჩხრეტის უფლება არავის არ აქვს გარდა პოლიციის. კივა გული უსაზღროთ და მე როგორც მშობელი მინდა რომ ჩემი შვილი სკოლაში როცა იქნება იყოს დაცული. მე ვფიქრობ რომ უფრო მეტად უნდა იგრძნობ ბავშვებმა რომ ჩვენ ერთმანეთი გვიყვარს და სიყვარული აკლდეს საზოგადოებას. ცალკეულად მხოლოდ ფსიქოლოგი ვერაფერს გააკეთებს. მშობელი, ფსიქოლოგი, ზოგადად მთლიანი საზოგადოება არის საჭირო რომ იყოს ჩართული ამ პრობლემაში.